ერთი თუ დაგიცდა ფეხი, всё მორჩა. აღარავის აღარ უნდიხარ. აღარ ცოლსა. აღარც მეგობრებსა. აღარც ბიზნეს პარტნიორებსა. და აღარც ბოზებსა. მარტო დედას უნდიხარ. ოდა ამდგები და წავალ დედა ჩემთან ახაშურში. წადი მე რენეტრები იმასაც. ეს ერთი საათი ჩაკითხარ ეს საყოფოდა. ხო, მიდი გამაგდე და იგულავე. რა გენაგულება? ჩემ გულობაზე არ გიფიქრე რუსეთში რო იყავი. ვერც მხედავდი და. სანამ ჩავედი და ჩამოვედი, შენ ეს უმთავრად გამოფემინისტებულ ხარ. და ქვეყანა იგიდე. მე სულ ასეთი ვიყავი. შენ არ მიცნობდი უბრალოდ კარგად. შენ აიცი რა უთხრა შამილაგას წუევმა თავის მეორე ცოლსა. საქმის გარჩევის წინა ციკუნი რო დაუწყო, ტიმინა ნეპანე მაეშო. ვიცი. არიცი არა. მესამე ტომი ახლა გამოვიდა. ნუ რა სიზავდა ახლა? ამოიღო იარაღი და დაუხვიდა კვეჭები. შამილას ბანალურობა საქვეყნო ცნობილია. არა ქალო, არა. თავისი მძღოლი. ნასიმაბირი უზოვი. გამოაყვანინა დაცვასა ყურებითა. და შემოანარცხა თავის მეორე ცოლსაზე და უყვირა. აონციბიალ პანიმაეთ სუჩკაო. მა? და მე დააკლა ერთმანეთს. ხო, დააკლა, მარ დააკლა, აბა. მარა ჯერა დაჭრა. რო ეწამა და ეწვალა. ხო და ბანალურია მეთქი, მაგას ვამბობ. ეძახე შენა ბანალური და რო დაგადედი ის პროჯე ვიმ შენ დაკარენ ლეომესებთან ერთადა. აი მე რენახავ შენა. ჯარიმა მეთქი გინებაზე. ჩემყლესა. და ისინი უიზავ სახლი გაგვიხდეს გასაყიდი შენ ჯარმების გასასტუმრებლად. აი ეგრე ვიზავ ზუსტად. თან მე შენ გკითხე დანკარას რეალზე და არ ვარ წინა აღდეგიო. იფიქრე რუსეთში დაგესეოდა ფული, ბიზნესი, ქალები და ჩემი თავიდან მოშორება დაგჭირდებოდა. მაგიტო დამთავრდა ფეხბურთის გუნდზე. ეხლა კიდე ფსიქოლოგობა დამიწყე ფემინისტობასთან ერთადა. მოგითხა ყველაფერი და წიცხრა ფზე. აი ეგრე. ჩემი აზრით აგრესიას უნდა უშველო. პაბლო ესკობარი არასოდეს არ ყოფილა ჩემი ბიზნეს იდეალი. მაგრამაც ცოლი ყავდა გვერდში და იმიტომ იაღწია ამდენსა. რა შენ ამას ვერ გაიგებ, იმიტომ რომ ფემინისტი ხალი ხარ. რას მიაღწია? ჩაცხრილე ზაღლებით. სანამ ჩაცხრილავდნენ ქალო, სანამა. ადამიან ბეგემოტიან იანგიანად ყველა მაგის დაკურზე ცეკო და შალახოსა. და აღარ მიდა კამათი.